ნებისმიერი პერსონაჟი გარკვეული აზრის, ემოციის და შინაარსის გადმოსაცემად იქმნება. სოფია კოპოლას ფილმში „თარგმანში დაკარგულები“ ტრადიციული გმირების გარდა ამ როლში მრავალმილიონიან ქალაქს ტოკიოს ხედავთ. ტოკიოს როგორც პერსონაჟის დანიშნულება ფილმის მთავარი აზრის გაუცხოვების და დაკარგულის ძიების პროცესის გადმოცემაა. ფილმის პირველივე კადრებში ბილ მარეის პერსონაჟს ბობ სტოკიოს ფონზე ხედავთ. ის კინომსახიობია, რომლის კარიერაში საუკეთესო წლებმა უკვე განვლო და ამჯერად ტოკიოში ვისკის რეკლამის გადასაღებადაა ჩამოსული. ფილმის დასაწყისში უმეტესობა სცენაში მარეის მარტოს ხედავთ. ამ სიმარტოვეზე სოფია კოპოლა აქცენტს კადრში დიდი, ცარიელი სივრცეების ჩვენებით აკეთებს. ბობის მსგავსად ასევე მარტოა სკარლეტ იოჰანსონის პერსონაჟი შარლოტი. ამიტომ მის შემთხვევაშიც კოპოლა ანალოგიურ ტექნიკას იყენებს. ორივე ბობიც და შარლოტის დაქორწინებულია და თუ მარეის პერსონაჟის შემთხვევაში ქორწინება უკვე 25 წელია გრძელდება, სკარლეტ იოჰანსონი სულ 2 წელია, რაც თავის გმართანაა. თუმცა ორივე შემთხვევაში კავშირი ადამიანთან, რომელიც წესით ძალიან ახლოს უნდა იყოს, პრაქტიკულად დაკარგულია. ბობი და შარლოტი საკუთარ პარტნიორებთან ამ კავშირის აღდგენას ცდილობენ, მაგრამ ორივე შემთხვევაში ეს შეუძლებელია. ნებისმიერი ადამიანი სხვასთან ურთიერთობისას საკუთარი ემოციების გამოსახატავად ერთგვარ ხიდს აგებს, თუმცა ასეთი ხიდის აგება მხოლოდ მეორე მხარის მზაობის შემთხვევაშია შესაძლებელი. ამიტომ დიალოგები, რომლებსაც ბობი და შარლოტი საკუთარ პარტნიორებთან გადიან, ზედაპირული, ცივი და უაზროა. უფრო მეტიც, ამ სცენაში შარლოტი ტელეფონზე ვინმე ლორენთან საუბრისას ვერაფრით ამყარებს გულწრფელ კავშირს. ამ და სხვა არაერთ მსგავს სცენაში ტელეფონის და ფაქსის როგორც სიმბოლოს დანახვა შეგვიძლია, სიმბოლოს, რომელიც სიშორესა და კავშირის პონის სირთულეზე მიუთითებს. მიუხედავად იმისა, რომ შარლოს და ბობს შორის დიდი ასაკობრივი სხვაობაა, სწორედ ეს ორი ადამიანი ახერხებს მრავალმილიონიან ქალაქში მშობლიური ქვეყნისგან შორს ერთმანეთის პონას და ღირებული ემოციური კავშირის დამყარებას. ამიტომ მათ ურთიერთობისას კოპოლა გადაღების სტილსაც ცვლის. აქ გაცილებთ ახლო და დატვირთულ კადრებს ხვდებით, სადაც პერსონაჟები უფრო თბილ ატმოსფეროში იმყოფებიან. ბობის და შარლოტის დაახლოვებაზე საუბრისას მნიშვნელოვანია კარაოკე სცენა. აქ ისინი კიდევ უფრო მეტად იხსნებიან და ერთმანეთის ემოციებზე სიმღერად შერჩეული კომპოზიციების მეშვეობით საუბრობენ. ხშირად რომანტიკულ ფილმებში პროტაგონისტები ერთმანეთთან კავშირს ზედმეტად სწრაფად ამყარებენ, რაც სიყალბის განცდას ტოვებს. სოფია კოპოლას ფილმის სცენარის ძლიერი მხარე კი იმაში მდგომარეობს, რომ მისი პერსონაჟები ძალიან დამაჯერებლები არიან. 2003 წელს რომანტიკულ ფილმებს შეჩვეულმა არაერთმა მაყურებელმა ვერ გაიგო თუ რატომ არ ჰქონდათ ფილმის მთავარ პერსონაჟებს სექსუალური ურთიერთობა. ამრიგად კოპოლამ სასტუმროს ნომრის ამ სცენაში ერთგვარი ტაბუ დაარღვია და ასეთი სვლით ბევრი გააკვირვა. სხვაგვარად ვფიქრობ, ფილმი ბანალური გამოვიდოდა. ფილმის დასკვნით ნაწილში ბობის და შარლოტის დამშვიდობების სცენაში მაყურებელს არ ესმის თუ რას ეუბნება ყურში სკარლეტ იოჰანსონის პერსონაჟს ბილ მარეი. მიუხედავად იმისა, რომ ამ ფილმის მოყვარულებმა რამდენიმე შესაძლო ვარიანტი შემოგთავაზეს, მაგალითად ერთ-ერთის მიხედვით მარეი ამბობს, რომ ის მიემგზავრება, მაგრამ ეს მათ ურთიერთობას ხელს არ შეუშლის, ვფიქრობ, უფრო საინტერესო ღია ფინალი უნდა იყოს. საქმე ისაა, რომ ნებისმიერ ადამიანს ფილმის პერსონაჟების მსგავსად საკუთარი პირადი ისტორია გააჩნია და ამ პირადი ისტორიის თუ განცდების ფილმის პერსონაჟებთან შედარების შესაძლებლობა ეძლევათ. თარგმანში დაკარგულების ხიბლი იმაში მდგომარეობს, რომ ნებისმიერ მაყურებელს საკუთარი გამოცდილების მიხედვით შეუძლია მისი აღქმა. ამიტომ ღია დასასრულს მსგავსი ინტერაქტიულობისთვის აუცილებელი პირობაა.